მოგესალმებით შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. Ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები, ესეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები ტაროს არხზე. Დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება შეუძლებელის დაძლევა. Გაიშლება ოშო ძენ ტარო. Ნახოთ აბა რას გირჩევთ ოშოს აი ეს დასტა, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ შეუძლებელი დაძლიოთ. Და რამდენად არსებობს პერსპექტივა აი ამ შეუძლებელის დაძლევის, რამდენად გაქვთ თქვენ ძალები. Ნახოთ აბა და როგორ უნდა მოიქცეთ იმისათვის, რომ შეუძლებელი დაძლიოთ. Რას თქვენ დღეს მიგაჩნიათ თქვენთვის შეუძლებლად და წარმოუდგენლად სინამდვილეში ადამიანისთვის არ არსებობს შეუძლებელი და წარმოუდგენელი ჩემო კარგო, თუ თქვენ გაქვთ სურვილი, ესე იგი შეგიძლიათ. Თავარია სურვილი გქონდეთ. Ნახოთ აბა რა ინფორმაციას ფლობს ტარო ამასთან დაკავშირებით. Ტაროს კარტი გაიშლება. Ну, ჯერ სამ ვარიანტად გავშალოთ და მერე ვნახოთ. Ese. Epa vnakhot, rogor unda dazliot sheuzlebeli. Tkveni tsarsuli. Rogori iqo. Ехландели дро мамавали თქვენი царсули თქვენი царсули царсули არც ისეთი კარგი ქონდა თქვენ საკმაოდ მძიმე მაგრამ თქვენ ახლა გამოხვედით რამდენადაც საბავ ნახოთ რამდენ როგორ ჩანს ხო ეხლა აქ ხდება ასეთი რაღაცა. თქვენ წარსულიდან გამოხვედით, კი ბატონო. აბა როგორ მოახერხეთ ეს? როგორ მოახერხეთ? რა ძალის ხმევით მოახერხეთ? რა ძალის ხმევით? Ну, შინაგანი ხმა, შინაგანი რაღაც ძალების მობილიზებით თქვენ ეს შეძელით. რაღაც გარკვეულ წარმატებასაც მიაღწიეთ. არც იმდენი წარმატება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს დაგეხმარათ თქვენ წარსულიდან გამოსვლაში. Აგრეთვე ეს წარსულისგან მოყოლებული, აი ეს დარდია თუ ეს დეპრესია თუ ეს ფიქრები არის თქვენში და თქვენშია ჩაბუდებული. გესმით? ეს არის თქვენში ჩაბუდებული. აბა ვნახოთ რა ძალის ხმევაა საჭირო ამისთვის, რომ ეს განთავისუფლდეთ ამისგან. Რას გირჩევთ ტარო? Არაფერი. Და სინამდვილეში ყველაფერიც. Თქვენ მობილიზაცია უნდა მოახდინოთ მთელი თქვენი ძალების, რომ რამენაირად განთავისუფლდეთ აი ამ შინაგანი ძალებისგან. Აგრეთვე პირადი საკითხები გამოჩნდა აქ, საკმაოდ აი ესეთი ურთიერთობა ჩანს, თვალთმაქცური ურთიერთობა, როცა პარტნიორი გაჩვენებთ ერთ სახეს და სინამდვილეში არის მეორე. Და ვნახოთ აბა მომავალი. თქვენ გონიათ რომ ვერ დაძლევთ რაღაცა პრობლემას, უბრალოდ რაღაცა გაუბედაობა გბოჭავთ თქვენ და გაქვთ იცით რა რწმენის ნაკლებობა გაქვთ. რწმენის ნაკლებობა თქვენი თავის რწმენის ნაკლებობა.
და ეს რწმენა აუცილებელი, ამ რწმენაზე აუცილებლად უნდა იმუშაოთ იმისათვის, რომ განთავისუფლდეთ. თქვენ ხედავთ სხვები როგორ როიტყვნენ ბედნიერები არიან თქვენთან შედარებით და თქვენ კი არ ხართ მათნაირი ბედნიერი. ძალიან ცდებით ჩემო კარგო, ეს არის თქვენი უმოქმედობის ბრალი, რომ თქვენ იმათნაირი ბედნიერი არ ხართ. Ну დაუშვათ ისე ვამბობ. Თქვენ ხართ უმოქმედო, იკეტებით საკუთარ თავში, აუცილებელია თქვენთვის, რომ როიტყვან გაარღვიოთ ეს ჩარჩოები და იცით გააკეთოთ ის, რაც თქვენ მიგაჩნიათ სწორად. Ეხლა ვი აგიხსნით ამას. ყველაფერზე ჩვენ გვაქვს ისა პასუხი. Ყველაფერზე აბსოლუტურად ჩვენს აქციელზე, ჩვენს ნათქვამზე, ჩვენს თავს რომ შევეკითხოთ, აი ეს რატო გავაკეთეთ, ხო? იქვე გვაქვს პასუხი. ეს რატომ ჩავიდინეთ? ეს რატომ ვთქვით? გესმით? აი ამას ქვია თვითშეცნობის ესეთი ხერხი თუ ასეთი მეთოდი. უნდა შეიცნოთ საკუთარი თავი, საკუთარი საქციელი, უნდა გადაფასება მოახდინოთ თქვენი ქმედებების. Da, aba vnachot ram din atarse, bob scoen schorba și dauți leveli probleme pi, dauți leveli. Დაუძლეველი პრობლემა თქვენთვის არსებობს. დიახ, არსებობს თქვენთვის დაუძლეველი პრობლემა და იცით რა არის ამ პრობლემასთან თქვენ ფიქრობთ რომ რაც შეიძლება მეტი ძალისხმევა საჭირო რომ ეს პრობლემა დაიძლიოს. Აბა ვნახოთ კონკრეტულად რა არის საჭირო ამ პრობლემის დასაძლევად. Აბა ვნახოთ care s-a cirozat în ნაბიჯების გადადგმა, მოზომილი ნაბიჯების გადადგმა და არა პირდაპირ იერიშზე წასვლა. Გესმით, ძალიან ისე მოზომილად უნდა იმოქმედოთ და გონივრულად. Da, ეს პრობლემა იქნება თქვენთვის დაძლევადი. Აი ასეთი იყო ეს პირველი ვარიანტი, ესე იგი როგორც დავინახე, აქ ქვეცნობიერზე თქვენ გიმუშავიათ წარსულში და ეს ცოდნა თქვენ გაგაჩნიათ. Da, ეს ქვეცნობიერზე მუშაობა თქვენ დაგეხმარათ ამ წარსულიდან გამოსვლაში. Შემდეგ, ეხლანდელ პერიოდში თქვენი პირადი ცხოვრება გამოჩნდა, სადაც ორ როიტყვნ თვალთმაგც ადამიანთან გაქვთ ურთიერთობა და თქვენ გიწევთ როიტყვნ აი თმენის რეჟიმში ყოფნა, რაღაც აი ამ ენერგიების ჩახშობა გიწევთ, რაღაცაზე რაღაცის გამოუთქმელობა გჭირდება, გამოუთქმელობის პოზიციაში ხართ, როცა ვერ ამბობთ და რაღაცის თქმა გინდათ. ხომ გესმით? Ვერ ამბობთ და რაღაცის თქმა გინდათ და აი ეს თქვენში გროვდება. Შემდეგ მომავალი როგორია? Მე გირჩევთ, რომ ჯერ ერთი ეს მოაწესრიგოთ, რომ ეს უნდა ითქვას, იმიტომ რომ მაინც რეალობის წინაშე დადგებით. Შემდეგ მომავალი როგორია? Მომავალი უნდა განთავისუფლდეთ აი ამ თქვენი შებოჭილობისაგან, რამდენადაც თავისუფლება თქვენი გადარჩენა სწორედ თავისუფლებაშია. Უნდა გადარჩეთ თქვენ აუცილებლად აი ამ თავისუფლების გზაზე, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ თქვენ გესმით ეს გარღვევა თუ ერთი წამით, აი ეს თავისუფლება თქვენ თქვენებურად გესმით, რომ აი როიტყვენ იერიშზე წახვიდეთ, იერიშზე და აი ძალით როიტყვიან და ყველას გადაუაროთ. Არა ჩემო კარგო, ძალიან დიდი დიპლომატია საჭირო. ძალიან დიდი დიპლომატია გჭირდებათ, რომ თქვენ დასახულ მიზანს მიაღწიოთ, გესმით? Და არა იერიშით, და არა აგრესიით. ხო გესმით? Ძალიან დიპლომატიურად შეინარჩუნეთ სიმშვიდე და თითეული ნაბიჯი გათვალეთ. თითეული ნაბიჯი დიდი მოთბინებით და წინდახედულობით და თქვენ აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს, რამდენად არსებობს თქვენთვის აი ამ მიღწევა რამდენად არის თქვენთვის პერსპექტიული. აბა ვნახოთ. Აი შემოგებით. აი ნახეთ. ეს არის წარმატების კარტი, აბსოლუტურ ჰარმონიაში ხართ თქვენ. თქვენ თუ გაითვალისწინებთ ტაროს რჩევას, თქვენ მიაღწევთ და აი ამ დღეს რომ გონიათ რომ მიუღწეველია, ხო? იმას მიაღწევთ კიდევაც, აი სიმშვიდით და არა აგრესიით.
სიმშვიდით და მოზომილი ნაბიჯებით. Თქვენ მიაღწევთ კიდევაც ჰარმონიასაც მიაღწევთ და წარმატებასაც მიაღწევთ. გესმით და სამყაროსთან როიტყვენ აი ძალიან ახლოს დგეხართ და სამყაროს თქვენთან. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და თქვენი დასახული მიზნების მიღწევას. Აი ეს მინდა რომ დასკრინოთ, შემოგევლე და შეინახოთ და რამდენჯერაც დახედავთ, გაიხსენეთ რა თემას შევეხეთ და რაზე ვისაუბრეთ, როცა წარსულზე გირჩევდათ ტარო როგორ მოქცეულიყავით, ხო გესმით? Ეს ვიდეო გადაახვიეთ და მოусმინეთ. Ეს იყო პირველი ვარიანტი და საუბრობთ დაუძლეველის დაძლევაზე. Დაუძლეველის დაძლევა. Ტარო გაიშლება, ანუ სამ ვარიანტად. Ეხლა არის მეორე ვარიანტი. Რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. Როგორც ხედავთ, იშლება ოშო ძენ ტარო. Შესანიშნავი შინაარსის მქონე დასტა. Მეორე ვარიანტი. Დაუძლეველის დაძლევა. Перспективები. Პირველი, თქვენი წარსული. Ეხლანდელი დრო, აწმყო და მომავალი. Პირველი, თქვენი წარსული. Წარსულში, წარსული ჰქონდათ, როიტყვიან აი ეხლა ვე ჩამოვყალიბდე. Თქვენ იმყოფებით ადამიანი რომელიც ძალიან შიშით დგახართ აი ამ სამყაროს წინაშე. გეშინიათ. გეშინოდათ უფრო სწორად, გეშინოდათ სამყაროში აი ესე ცხოვრების წინაშე რომ დადეგით, თქვენ რაღაც შიშის წინაშე დადეგით, რაღაცა პრობლემების წინაშე და რაღაცა შიშმა შეგიპყროთ. Და გეშინოდათ რომ აი ვაიმე როგორ მეშინია, ვინმე რომ არ დამეხმაროს, ალბათ დავიღუპები. არ ქონდათ რწმენა რომ თქვენ შეძლებდით ოდესმე მარტო ყოფნას, მაგრამ მოხდა ისე თქვენ ცხოვრებაში, რომ მაინც გაბედეთ და გამოხვედით. Და მინდა გითხრათ, რომ ყოველ შემთხვევაში შეძელით თქვენ ეს. Შვენივრად კარგად შეძელით. Და ვნახოთ აბა თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა როგორი იყო უკვე ამ პერიოდისთვის, როცა შეძელით ეს, გადალახეთ ეს თქვენი შიშები, აბა ვნახოთ, როგორი იყო თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ამ დროისთვის. თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა აქ ჩანს, რომ ხართ მეგობრული, ძალიან კონტაქტური, გიყვართ ადამიანებთან ურთიერთობა, ხართ ემოციური, სიყვარულით სავსე და პოზიტიური პიროვნება. Შემდეგ, ეხლანდელი, ნახოთ აბა, ინტენსიურობა. Რა ხდება ახლა? Რაღაცა პრობლემებია თქვენთან და თქვენ გიწევთ აი ამ პრობლემებში, ამ პრობლემების განკლავება, შეწინააღმდეგება გიწევთ. Და მოდით აბა რის ხარჯზე, რა ენერგიების ხარჯზე, რა ძალის ხმევით, აბა ვნახოთ, რა ძალის ხმევას იხმობთ თქვენ, რომ გაუმკლავდეთ ამ სიტუაციას. Აბა ვნახოთ. Რა თქმა უნდა, თქვენ გაქვთ ის ცოდნა, აი თანდაყოლილი ცოდნა, რომ თქვენ შეძლოთ აი ამ შეწინააღმდეგების, რა ქვია, ცხოვრებისეულ პრობლემებთან შებრძოლება. თქვენ გაგაჩნიათ შემოქმედებითი უნარი, არ ვიცი მე რა არის ეს, რაღაც მუსიკა არის, ხატვა არის თუ რა არის, მწერალი ხარ თუ რა არის, არ ვიცი, მაგრამ ბუნებრივად რაღაცა ნიჭი გაქვთ. გესმით? Აი ეს ნიჭი რომ არ ქონდეთ, ძალიან გაგიჭირდებოდათ, შეიძლება ითქვას, აი ამ შემოქმედება თქვენ გაძლებინებთ. ეს ბუნებრივი რაღაცა ნიჭი. Აი რაღაცა ინსპირაციაო როიტყვიან. თქვენ შეგიძლიათ აი ასეთი რაღაცა შემოქმედებითი ინსპირაციები მოაწყოთ თქვენ ცხოვრებაში. Და მოდით აბა ვნახოთ ეხლანდელი თქვენი პრობლემა, რასთან გიწევთ თქვენ ჭიდილი. აქაც გამოჩნდა რაღაცა მამაკაცი, პირადი ცხოვრება.
თქვენი ურთიერთობა არის აქ ჩანს ადამიანი, რომელიც როგორც წინა გაშლაში არ არის თქვენს მიმართ გულწრფელი. Არ არის ეს ადამიანი გულწრფელი თქვენს მიმართ. Da, მოდითაბა, რამდენად გრძნობთ თქვენ ამას. Როგორ ეგუებით, რამდენად გრძნობთ, ვნახოთ. Თქვენ ახლა იცით, როგორ სიტუაციაში ხართ, რომ არ იცით, როგორ მოიქცეთ. Იქითაც, აი, როიტყვან, ორ წალშუა ხართ. Ვერც წინ მიდიხართ, ვერც უკან ვერ ბრუნდებით. Არ იცით, რა გადაწყვეტილება მიიღოთ აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე. Აბა, ვნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. Თქვენი ოცნება, რაც გაქვთ ჩაფიქრებული, ჩემო კარგო, არის ეს შესუსტებული, ამდენად მე. Ოცნების ასრულება, აი ამ პიროვნებასთან და არის დაკავშირებული თუ აბა, ვნახოთ. Rasta n-ar da ca și rebuli es. Oțneba. Oțneba. Tkveni oțneba. Rahat sa sta n-ar da ca și rahat sa meti gindat. Kesmit rahat si scan mihot. Da, acat igive, zegi, șeuți lebelis dați leva zef sau proptho. Zegi, ai am șeuți lebelis dați leva stilopt tkven. Da, აქ ცოტა არიყოს, ესე იგი თქვენ გაქვთ საქმე, იმასთან რომ ამბიციასთან, ცოტა მეტი გინდათ რაღაც, რაღაც გინდათ მეტი. Იმ დროს როცა პირიქით უნდა გადაფასდეს ის, რაც გაგაჩნიათ, გესმით, რომ რაც გაქვთ, აი იმის ის მოახდინოთ რეალიზაცია ჯერ. ჯერ ის გადააფასოთ, რამდენად თქვენია და შემდეგ მოისურვოთ უფრო მეტი. Აქ საქმე გვაქვს ჩვენ უფრო მეტის სურვილზე, მეტის მიღწევაზე, მაგრამ ეს არის სიტუაცია, როცა მეტს კი არა, მცირედსაც კარგავთ. Მოდით აბა ვნახოთ ახლა ამ შემთხვევაში შეუძლებელის დაძლევა რამდენად შეგიძლიათ თქვენ. აბა ვნახოთ. Რამდენად შეგიძლიათ შეუძლებელის დაძლევა. Აქ შეუძლებელის დაძლევა ცოტა არიყოს, ცოტა გართულებული გაქვთ. Მე მგონი ჯობია რომ რაღაცნაირად გადაფასება მოახდინოთ თქვენ ცხოვრებაში და რამდენად გიღერთ აი იმ შეუძლებელის დაძლევა. ოკესმით, თქვენთვის რამდენად არის აუცილებელი. Და რას გირჩევთ აბა ტარო? Რამდენად არის მისაღები თქვენთვის რომ შეიცვალოთ ეს მიზანი? Რამდენად არის მიზანშეწონილი რომ შეიცვალოთ ეს მიზანი. Დიახ. Და რო გიჩვენებთ თქვენ რომ ეს არის საჭირო თქვენთვის. თქვენი სულის კურნება არის საჭირო. Რაღაც არის საჭირო რომ თქვენ გააცნობიეროთ, გესმით, გააცნობიეროთ თქვენი აზრები, თქვენი ქვეცნობიერი გაიწმინდოს, თუნდაც მედიტაციური გზით, თუნდაც ლოცვებით, გესმით. Და შეიცვალეთ მიზნები, რომელსაც თქვენ ეჭიდებით დღეს. Da, რაც თქვენთვის შეუძლებელია, ხო? Შეუძლებელის მიღწევა. Ის სულაც არ არის თქვენი. Როგორც აი აქ ჩანს ინფორმაცია, სულაც არ არის თქვენი და სათქვენო. Და ჯობია, ჯობს რომ თქვენ შეიცვალოთ ეს მიზნები და ჩაუკვირდეთ, შეიცნოთ საკუთარი თავი და გაწმინდოთ აი ეს თქვენი აზრები, ქვეცნობიერი აუცილებლად. Აი თქვენს წინაშე თქვენს წინაშე არის როიტყვიან მშვენიერი მომავალი, მშვენიერი მომავალი და თქვენგან ითხოვს ცხოვრება, რომ აი ამ მომავალს კარი გაუხსნათ და გამოხვიდეთ თქვენ აი ამ ძველი პატერნებიდან, ძველი ცხოვრებიდან და ძველი მიდგომებიდან. Აი აქ ჩანს თქვენი პირადი ცხოვრება, რომელიც არ არის სასურველი, აქ ჩანს კიდევ თქვენი რაღაცა მიუღწეველი, რაღაც რასაც ეჭიდებით თქვენი ოცნება, რაც არის ეს არ არის თქვენი საქმე და ტყილა ეჭიდებით და თქვენ გთავაზობთ ტაროს კარტი ინფორმაციის სახით, რომ მომავალს გაუხსნათ კარები და სულ ახალი თვალით, ახალი როგორ გითხრათ, ცნობიერებით, ახალი შეგრძნებებით დაიწყოთ ცხოვრება და რაც თავარია,
meti pozitivi, gesmit? Meti pozitivi, meti silahe. Ai eseti iqo es meore varianti. Aba vnahot mesami varianti razgvetqis da saubrobt temaze dauzlevelis dazleva. Randinat gaqt perspektiva tkven, tkveni zalebit rom dauzleveli dazliot. Aba vnahot. Randinat gaqt perspektiva dauzlevelis dazlevis. Pirveli, tkveni zarsuli, tkveni psihoemoțiuri mdgomareoba, tkveni ehlandeli, atmgo, da, momavali. Aba vnahot tkveni zarsuli, rogor iqo, tkveni zarsuli, chemo kargo, rogori subtasulis adamiani khart, rogori subtasulis da rogor gimogzauriat tskhovrebashi. Zarsuli da amastanave ბევრი გამოცდილებები, ბევრი ნერვიულობა, ბევრი ემოციები. Აბა ვნახოთ, რა მოგიტანათ წარსულმა. წარსულმა ცოტა არ იყოს დაგაბნიათ, იმიტომ რომ თქვენ იყავით შეუმზადებელი. Დაგაბნიათ და უკვე აი რაღაც დილემის წინაშე დადეგით, რომ რა როგორ მოვიქცე. Თქვენ თავს ეკითხებით, როგორ მოვიქცე. Შემდეგ როგორ დააღწიეთ თავი, აბა ნახოთ, როგორ დააღწიეთ თავი. Გამოჩნდა პიროვნება, აქ ჩანს თქვენს პირად ცხოვრებაში ადამიანი, რომელიც მინდა გითხრათ, რომ მთლიანად, ну, ძალიან ისეთი ის არ არის, აკვე ერთგული, ასე ვთქვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როცა საჭირო იყო, გვერდით დაგიდგათ და გაგილამაზათ ცხოვრება. გადაგატანინათ, რომ იტყვენ აი ეს წარსული. Აბა ვნახოთ შემდეგ ეხლანდელი. ეხლანდელი. Ეხლანდელი, თქვენ ილუზიის, ესე იგი ილუზიის მიღმა ილუზიაში არა, ერთი წამით, უფრო მეტი. Მეტი ინფორმაცია მოვიღოთ. Ილუზია ჩვენ არ გვინდა. Იცით რა არის? Მიუხედავად აი ამ თქვენი წარსულისა, ხო? Აქ გამოჩნდა თქვენი მდგომარეობა, როცა რეალობასა და ოცნებას შორის ხართ. Რეალობასა და ოცნებას შორის. Რეალური განსხვავება, რეალობა განსხვავდება ოცნებისაგან იმით, რომ რეალური აზროვნება ჩვენ გვაძლევს საშუალებას ვიეჭვოთ რაღაცაზე, რასაც ვხედავთ, მაგრამ ოცნება ამის საშუალებას არ გვაძლევს. Ვოცნებობთ და მორჩა. Უნდა შეიგნოთ, რომ ილუზია არ არსებობს და რომ არსებობს მხოლოდ რეალობა. Თქვენ ცხოვრებაში დადგა დრო, პერიოდი, როცა ხდება გაცნობიერება ბევრი რამის, გადაფასება ბევრი რამის. Აქ ჩანს მესამე თვალი, თქვენ ცნობიერების, განვითარების. Თქვენ ცხოვრებაში დადგა დრო, როცა რაღაცა უნდა დაიწყოთ ახლიდან. Თქვენ გაქვთ უნარი და სამყაროდან თანადგომა და ნიჭი ამისათვის, რომ თქვენ დაიწყოთ ახლიდან თქვენი ცხოვრება. რაღაც გადაფასებები მოახდინოთ და ვნახოთ რა არის ეს ახალი, რა არის ეს ახალი. დაუსტატება, დაუსტატება საკუთარი თავის ფლობის. Მე ტაროს კარტი გირჩევთ, რომ თქვენ მედიტაციებით დააკავდეთ და აგრეთვე სამყაროსთან ახლოს დადგეთ რაღაც ლოცვებით. Როგორც გინდათ, ქრისტიანულ სამყაროში ლოცვებია, აღმოსავლურ რელიგიაში მედიტაციები, რომელიც გინდათ ის აირჩიეთ. თქვენ ეს მხოლოდ გამოგადგებათ და ვნახოთ აბა მომავალი.
მომავალი, იცით რა, სულაც არ არის ცუდი მომავალი, ეს არის თქვენი ფიზიკური შესაძლებლობების გაცნობიერება. Ფიზიკური შესაძლებლობა სულაც არ არის სიჩქარე იმისათვის, რომ რაღაცა მიაღწიოს ადამიანმა და რაღაცა დაძლიოს. Შეიძლება ნელა მოქმედებითაც უფრო ხარისხენად დაძლიო ის შეუცნობ ის დაუძლეველი, რაც თქვენთვის დაუძლებლად მიგაჩნიათ დღეს, ხო? Აბა ვნახოთ. Ხო, ეს კი არ მომწონს. Ცოტა სიზარმაცე ჩანს თქვენი მხრიდან და უმოქმედობა. Როგორც ეთყობა, რაღაცა წარმატებას აღწევთ თქვენ მომავალში და თქვენ თავს უფლებას აძლევთ, რომ მოეშვათ, მოდუნდეთ, ხო გესმით? Მაგრამ ამ მოდუნებისა და მოშვების მიღმა არ მოხდეს ისე, რომ თქვენ ძირი გამოგეცალოთ და მსხვრევა დაიწყოს თქვენმა მიღწეულმა. Გესმით, რასაც აღწევს ადამიანის კი არ უნდა მოეშვას პირიქით, სულ უნდა ვითარდებოდეს, უნდა ვითარდებოდეს და არ უნდა ჟერდებოდეს რაღაცა მიღწეულს. Აბა ნახოთ ახლა თქვენთვის რაც არის დაუძლეველი დაუშვათ, ხო? Რამდენად არსებობს პერსპექტივა, რომ აი ეს დაუძლეველი დაძლიოთ. Რამდენად არსებობს პერსპექტივა. პერსპექტივის დაუძლებლობა, აბა ნახოთ. აი ამ არკანის მიხედვით თქვენ თუ ასე გააგრძელებთ, შემოკარგო, თქვენ თუ ასე გააგრძელებთ, რაღაც მიღწეულს ვერ მიაღწე, ისა ჩაფიქრებულს ვერ მიაღწევთ. აბა ნახოთ რა არის ეს. ისევ მოთმინება გიჩანთ რაღაცა მომავალში, გაქვთ რაღაც ესეთი ცოტა ვარდნასავით წარმატებას რომ მიაღწევთ, მე ცოტა ესეთი მოშვება გიჩანთ, რაღაცა მოდუნება, რაღაცა პრობლემა გიჩანთ აი ამ მომავალში, აი ესე მომავალში, აი ამ თქვენ მიღწეულთან დაკავშირებით. იმიტომ რომ თქვენ იმდენად გრძნობთ უკვე საკუთარ ძალებს, აი გაძლიერებულად თავს მომავალში, რომ რაღაც თითქოს ხიბლში ვარდებით. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ჩანს. ხიბლში ვარდებით, ხოლო შემდეგ დეპრესია ჩანს თქვენი. ეხლა იცით რა არის, თქვენ ეხლა არ დაპროგრამდეთ ამ ინფორმაციით. Უბრალოდ ეს თქვენ შეიარაღებული ხართ ამ ინფორმაციით, რომ შეიძლება აი ასე მოხდეს. Და უბრალოდ აღარ დაუშვებთ, რაღაცა მიდგომებს შეცვლით, ხო გესმით? მიდგომებს შეცვლით. ხო, აქ ჩანს თქვენი დეპრესია, რომ ცხოვრებას უყურებთ რაღაცა ძალიან მოქფერებში, რაღაცა ისეთნაირად. ჩანს თქვენი აგრეთვე მიაქციეთ ყურადღება ფარისებრი ჯირკვლის პრობლემას, ფარისებ ჯირკვალს, მოკლედ. ხო, შემდეგ აბა მიუღწეველის რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ მიუღწეველს მიაქციოთ? მოთბინებით, დიდი მოთბინებით. Da, aba vnahot, vnahot, vnahot. Da, sa tot, ramdina tari sa cirorom, aia da sa hul mizan, tkven mi akciot. Ahali hedva. Ahali hedva. Tkven ragat se citra almengoni, uproșim ok medepi tathart, da interese boli ragat se tkven ia ahali hedva, ragat se ahali mitgome bi, martlatru inspirația, ragat se ahce, ragat se alien mișnolovans. Თქვენს ცხოვრებაში და როიტყვან აი ამ მარცხს, რაც ცოტა რაღაც ხანმოკლე მარცხი გაქვთ გიჩანთ მომავალში, ისევ უფრო მეტი ენერგიითა და მოთბინებით თქვენ ხელახლა აღწევთ რაღაც უფრო მეტს. ვითარდებით სულიერად, ვითარდებით შემოქმედებითად და აი ისეთ თქვენი ენერგეტიკა ჩანს ძალიან ძლიერი და სამყაროს თანადგომა. აქ ჩანს რაღაც პირადი თქვენი საკითხები, პირადი ცხოვრება, როცა რაც შეეხება თქვენს პირად ცხოვრებას მომავალში, ჩანს ადამიანი, რომელიც რამდენადმე იცით რა არის, გიშლით ნერვებს, გიშლით ცხოვრებაში ხელს, აი თითქოს ნაბიჯების გადადგმაში გიშლით ხელს. Აი ეს არის რაღაცის რაღაცა გინდათ შექმნათ, რაღაცა გინდათ გააკეთოთ, თუმცა თქვენ მაინც აღწევთ აი ამ რაღაცას, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, მაგრამ ეს პიროვნება თითქოს აი გიშლით პირდაპირ ნაბიჯების გადადგმაში გეღობებათ,
გეღობებად და გიშლით ხელს. Თუმცა მინდა გითხრათ, რომ გარკვეულწილად აი ამ ადამიანს, აი რო იტყვიან, აი იმ ტოტზე ზიხარო, რომელი ტოტიდანაც იკვებებით, გესმით? Რამდენადმე თქვენ ამ ადამიანზე ხართ დამოკიდებული? Ხართ ამ ადამიანის გარეშე თქვენ ვერაფერს ვერ მიაღწევთ. Რაღაც აი ესეთი ინფორმაცია გამოჩნდა. Გიჩანთ კიდევ მოთმინება, თქვენის რეჟიმში ხართ და ამის გარეშე ალბათ თქვენ ვერ მიაღწევთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. Რაღაც აი ესეთი ინფორმაცია გამოვიდა ამ მესამე ვარიანტში. Nu romeli pozitivuri karti შეიძლება მოვიღო აქედან. Ai es, albat. Ai es. Es ai didi energia. Mizan dasahuloba. Samparos tanatkoma. Tkveni inspiratsia. Tkveni shemokmedebiti unari. Da, agretve jamrtelobats. Mesame varianti iqo es. Ძალიან საინტერესო იყო. Მინდა გითხრათ. Და აი ასე დასრულდა ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. Ჩემო კარგებო. Დააკომენტარეთ ვიდეო, აგრეთვე თქვენი მოწონება გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. ეს ერთადერთი საშუალება, რომ თქვენ მადლობა გამოხატოთ ტაროს მიმართ. Და ლაიქება. Videos ქვემოთან მოწონების ნიშანი რომ არის. Ხო, ესე იგი მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. Მომავალ შეხვედრამდე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Მომავალ შეხვედრამდე.